მასწავლებელი მანამდე ვერ გახდება ავტორიტეტი, ვიდრე აი უყურეთ რას ვიზამ ეხლა, ეს ბავშვია, ეს მასწავლებელია. ბავშვს თავისი სული აქვს, სული რეალური სუბსტანცია და მასწავლებელსაც, ხო? ეხლა ისინი, აი ხედავით დაუთი, აი ასე ექცევენ ერთმანეთს. მასწავლებელი ეტყვის, ადექით, დასხედით, ამოიღეთ რვეულები, მოვამზადეთ სახელმძღვანელოები, ვინ გამოვიძახო, ვინ, მომეცით დღიური, დაჯექი, გაკვეთილი დამთავრდა და სხვამგვარი. ხო? მართვის ფსიქოლოგიით მივიდა მასწავლებელი ბავშვთან. არა ფიზიკის ახსნა, არამედ ფიზიკის მეშვეობით ბავშვის სიყვარული უნდა ჩადო. არა ფიზიკის მეშვეობით საკუთარი გული უნდა გაუხსნა ბავშვს და ისაც მერე თავის გულს გაგიხსნის. ფიზიკის მეშვეობით თუ მათემატიკის მეშვეობით ბავშვები პატივისცემა უნდა ჩადო. ფიზიკა არაა მთავარი, გითხარით. ფიზიკისადმი დამოკიდებულება მთავარი, თორემ ფიზიკით ატომურ ბომბს გავაკეთებ, დავაქცევ ამ ბუშეტსაც და მთელ საქართველოსაც. ბავშვებს ესენი უნდა, მე კიდევ გავუგე მათ და შევედი მათ ცხოვრებაში. აი ცოტა გადაკვეთა მოხდა ხო ჩვენი სურვილებისა. რაც იმას უნდა, მეც ის მოვინდე მე. იმას ხტუნდა თამაში უნდა და მეც დავაკმაყოფილე ეს ხტუნდა თამაში, კაცო. არა, იმას გარდა ჩემი გაკვეთილისა სხვა რამეც უნდა გაიგოს, იმასაც ვეტყვი. ვეტყვი ცხოვრებას, ვეტყვი ბავშვებო, 10 წუთი ცხოვრების აზრს მოვანდომოთ, კარგი და მერე მათემატიკოს მივხედოთ. როცა ეს გვეცვენება, ის მათემატიკაც უფრო მეტად გამოგვადება და ველაპარაკებით ცხოვრების აზრს.